და დიახ, 28 ოქტომბრის შემდეგ მოდის 29 ოქტომბერი და მოვიდა კიდევაც და 19:45 წუთი ასევე მოსულა დღეს და კიდევ ერთხელ იცით ამ დროს რა ხდება ხოლმე საქართველოს ეროვნული ლატარის ონლაინ პლატფორმასა შინა, დიახ, მოვდივართ ჩვენ ყოველდღიური ძალიან საინტერესო გათამაშები და მშვენიერი ჯეკპოტიდაც მეგობრებო, სანამ დავიწყოთ გათამაშებას, ძალიან საინტერესო ფაქტი ისტორიიდან 1969 წლის 29 ოქტომბერს კალიფორნიის უნივერსიტეტში ერთი კომპიუტერი და სტენფორდის კვლევით ინსტიტუტში მეორე კომპიუტერი ერთმანეთს დაუკავშირდნენ. ამ მოვლენას აპარნეტი დაარქვეს და იგი ითვლება როგორც ინტერნეტის ჩამოყალიბების თარიღად. აი ასეთი ამბავი ისტორიული ამბავი მოხდა დღეს და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, ესე იგი ეს აპარნეტი თუ აპარნეტი ითვლება ინტერნეტის მშობლად ეს მოვლენა. და ჩვენ კი დავიწყოთ ჩვენი ლოტო 535 ოქროს ბურთის 2565 ტირაჟი. გუშინ კი ვთქვი, დღეს თუ არ გათამაშდა, ხვალ აუცილებლად 188,000 ლარზე მეტი იქნება ჯეკპოტი, ხო და აჰა, 188,000 ლარზე მეტი არის ჯეკპოტი. აბა ვნახოთ 3 2 1 როგორ გავათამაშებთ დღეს დედ და როგორ მინდა რომ დღეს გათამაშდეს ჯეკპოტი. ამისთვის საჭიროა რომ ოქროს ბურთმა ივაშკაცოს და ხუთ ბურთთან ერთად თან მოვიდეს და ამოვიდეს და ჩამოგორდეს. ვნახოთ აბა როგორი ქარი დაუბერავს და რას იზავს ოქროს ბურთი. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ხუთ ბურთს ნამდვილად ველოდებით და გული და სულით გვინდა რომ ოქროს ბურთმაც გაგვახაროს დღეს. 6 თუ 9, აბა ვნახოთ. 6-იანია პირველი ბურთი და 6-იანმა გახსნა 2565 ტირაჟი. პირველი ბურთი გვაქვს, ველოდებით მეორე ბურთს. 25. ნახეთ 2565 ტირაჟი და 25 ჩამოგორდა 2560. ეხლა ხუთიანი რო ჩამოგორდეს, კარგი ამბავი იქნება, ნამდვილად ტირაჟი დაჯდება ზუსტად. 25 არის მეორე ბურთი, ვნახოთ აბა მესამე ბურთი, ოქროს ბურთი რა მიდი. სამაგიეროდ 10-იანი გვაქვს. 10-იანი გამოჩნდა, დიახ. და მესამე ბურთი ცნობილი გვაქვს უკვე და 10-იანი არის იგი, 5 26 25 და უკვე 10-იანიც გვაქვს. მეოთხეს ველოდებით. აბა. ეი! სამიანია უეჭველი. დიახ და მეოთხე ბურთი არის სამიანი. აი ასეთი ამბავი გვაქვს დღეს 2565 ტირაჟი და დაგვრჩა ერთი ბურთი, ან ოქრო ერთი ბურთი. დაგვრჩა ერთი ბურთი და ჩამოგორდა იგიც და არის იგი 30. 2565 ტირაჟი. აი ასე გამოიყურება და გადავიმეორეთ კომბინაცია კიდევ ერთხელ. წავიდა. 6 25 10 3 და 30. რა თქმა უნდა შედეგების მოლოდინში რომ ვართ ხოლმე ლოტო წერტილი რომ არ ვახსენოთ, არ შეიძლება და ვახსენოთ. ლოტო წერტილი მეგობრებო, პატარა მარტივი ვერიფიკაცია და უდიდესი გართობის სამყარო გელოდება თქვენ. ნახოთ დაველოდოთ შედეგებს. როგორი ამბავი მოხდა ეს? 6 25 10 3 და 30 ოქროს ბურთის გარეშე ვართ ჯეკპოტი. ბოდიში მაპატიეთ და 663 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ასეთი ამბავი მოხდა დღეს. აბა ვნახოთ რა მოხდება ხვალ, ყველას მოგება.